მამულიჩას დაურეკო და ვუთხარი რომ ფული გჭირდება საჩქარო, თუ ვერავის ვერ ეუბნები. ყველამ უარი გითხრა და ერთი 15,000 რო გასესხოს. დოლარი. დალომბარდებული ოქრო აქვს ეკას და გინდა რომ დაკარგოს. აი. ვა. რა შვები? რა ვქნა შენ? რავი, რაღაცა ისეთ რაღაცაზე გირეკავ, მომისმინე. ძალიან გავეჭედე, ოღონდ არ თქვა რა. ეკას ოქროები მაქვს ჩადებული ლომბარდში. ხო და მოკლედ მჭირდება სადღაც ერთი 15,000 დოლარი, რომ ხო არ იცი ვინმე რომ აპროცენტებდეს, აი სადღაც ერთ კვირაში მჭირდება რა, ნუ ერთ კვირაში უნდა მივცე რა და ის არის რა ქვია, ძალიან გაჭედილი ვარ. ეს შენ გუგუ გა. ხო, აი რა არ ვიცი რა, პროსტო რა დამემართა არ ვიცი, მაგრამ მოკლედ აი ყველაფერი რაც მქონდა ლომბარდში ივისა. რამე ოქრო ხო არ გაქვს შენც რა? მე ხა დავსვი. რატო რო ჩაალომბარდო? ხო, რა ვიცი. და მერე მოგცემ რა ეგრევე, როგორც კი მექნება. ანუ რამე ოქრო არა გაქვს, აი რაღაც მახსოვს კაი ძეწყვი გქონდა. ვერ დავიჯერე. ში გოგო საიდან მირეკავე და გამოტყდი. საიდან აი ეს ორი საძაგელი, აი ეს ორი საძაგელი ნარეკი. აი ჩვენებად ამოჩემებული ვყევ. კაროჩე არ მეშვებიან. სანამ არ მოხვალ გადაცემაში, იქამდე სულ დაგირეკავთ ესე. რატო არ მოდიხარ? არ მოდიხარ? არ მცალიაო და როკის გვირაბში ლობიანს კი იგდებდა ყბაში. ყველგან აგენტურა ყავს. იმი რა, ყველგან დადის და ერთი აქამდე ვერ მოაღწია რა. არა ვარ, ბათუმში ვარ, თქვენ ჩათლახებო, ბათუმში ვარ ვახ, ბიჭო. რას ესენი გადამეკიდნენ, სულ კაროჩე ურეკავთ ხო, ნერვებს უშლით. ვაიმე ძალიან ვერთობით მამულიჩა ისე, ამ მამულიჩა არის ჩვენი ისეთი არაოფიციალური ისა პროდიუსერი. 18,000 ლაიქი აქვს მამულიჩას რო ურეკავთ ხოლმე. ჩემზე ხურდებიან მაგრამ. ხო და უნდა მოხვიდე რა. კარგად მამულიჩ. მიდი. პაკა პაკა. კარგი.